Ugo Chávezi elektroenergiის უკმარისობით დაიღალა და ბირთვული ენერგეტიკის განვითარებას აპირებს. ვენესუელის პრეზიდენტის თქმით, მან ამერიკის შეერთებული შტატების, ევროპის, რუსეთისა და ჩინეთის მაგალითს უნდა მიბაძოს. ამერიკელები იტყვიან, რომ ვენესუელა ბირთვული იარაღის შექმნას გეგმავს. ილაპარაკონ, რაც სურთ, ჩვენ ატომურ ენერგეტიკას განვავითარებთ, განაცხადა უგო ჩავესმა. როგორც ვენესუელური მედია იუწყება, უგო ჩავესი ელექტროენერგეტიკის მოდერნიზაციის მასშტაბურ პოლიტიკას ატარებს. იგი აქცენტს ენერგიის ალტერნატიულ წყაროებზე გააკეთებს. ვენესუელაში ატომური ელექტროსადგურები არასდროს ყოფილა. 9 თებერვლიდან ვენესუელის ელექტროენერგეტიკაში საგანგებო მდგომარეობაა გამოცხადებული. ქვეყნის მთავრობა მოსახლეობას ელექტროენერგიის ეკონომიისკენ მოუწოდებს. ამ სფეროში კრიზისი ძლიერმა გვალვამ გამოიწვია. წყლის დონე მიკლო წყალსაცავზე, რომელსაც ჰიდროელექტროსადგური გური მდებარეობს. გური ვენესუელის ელექტროენერგიის 70%-ს გამოიმუშავებს.